რატომ შევეჩვიეთ ან თვითონ რატომ შეგვაჩვიეს? ძალიან საინტერესო კითხვაა. ჩვენ იმიტომ შევეჩვიეთ, რომ უბრალოდ ბევრჯერ მოხდა და როცა რაღაცა ბევრჯერ ხდება, რაც საერთოდ უცნაურად გამოიყურებოდა, საბოლოო ჯამში ეჩვევი. მაგრამ მე მგონია, რომ ჩანაფიქრია ასეთი, რომ ზოგადად ანუ შენ თვითონაც გესმოდეს, რომ ამ რაღაცებს დიდი მნიშვნელობა არ აქვს. რაც როგორ გითხრათ, ანუ სახელმწიფო უწყებების მიმართ გადამეტებული პატივისცემაც, რომელიც აი ზედმეტად რო არსებობდა, ხო იყო ხოლმე. სამბლეში ამან აი ახლა რაც იყო, რაც ხდება ქვეყანაში, ამან გვაჩვენა, რომ საბოლოო ჯამში არც ერთი მსგავსი ინსტიტუცია მსგავს ზედმეტ პატივისცემას არ იმსახურებს, იმიტომ რომ საქმე საქმეზე რომ მიდგება, ეს არც ერთი არ არის შინაარსობრივად. ანუ თქვენ ახლა პარლამენტის თავმჯდომარის ადგილი დავინახეთ ჩვენ, მაგრამ წარმოიდგინე ინსტიტუციების მიხედვით რო გავიაროთ, აი სხვადასხვა დრო, სხვადასხვა რაღაცის სასამართლოს გამოცდის დრო ხო დადგა, რომელიღაცა ადმინისტრაციული ორგანოსის, ზოგჯერ რაღაცა ექსპერტის ან ვიღაცის, მილიონ რაღაცის. მაგრამ ხვდები, რომ ნებისმიერ შემთხვევაში, როდესაც აი პოლიტიკურ გადაწყვეტილებას შეეხება რაღაცნაირად საქმე, არ წარმოადგენს ეს მნიშვნელოვან ფაქტორებს. და ინსტიტუციების მიმართ უნდობლობასაც სწორედ ეს განაპირობებს საბოლოო ჯამში. რაც შანსი არის, მაგალითად ერთის მხრივ, ანუ მარტო ცუდი კი არ არის ამაში. შანსიც არის, რომ ჩვენ კიდევ ერთხელ ჩვენმა თაობამ დამოუკიდებლად გავიაზროთ ინსტიტუტების მნიშვნელობა, არა მხოლოდ დადებითი კუთხით, არამედ რა უარყოფითი შედეგების მოტანა შეუძლია ინსტიტუტების შექმნას, მან როცა საერთოდ ამ ინსტიტუცია არ გჭირდება და ადამიანის თავისუფალ ნებას უნდა მიანდო რაღაც აკეთებს. კი ბატონო, მაგრამ ახლა პარლამენტს ეხება. ხო, მაგრამ ახლა ხო დავინახეთ, რომ ფიზიკურად ძალიან ის კი არ არის, ანუ მათ შორის მედიის მხრიდანაც ხარ ყოფილი, რა მაგრამ არავის ხარფერ გაკვირვებია. თითქოს ეს ყველაფერი მაინც ისე ჩაიარა. და ყველა ერთმანეთს უყურებს, რატო არ გიკვირსო? იმიტომ არ გიკვირს, რომ გესმის, რომ ქართული ოცნება დღეს არ იმართება იმ წესით, რა წესით საჯაროდ არსებობს და სიტყვაზე, აი კონსტიტუციაში რაც წერი, არამედ პარტიულად იმართება, როგორც თავის დროზე კომუნისტური პარტია პარტიულად სადღაც იმართებოდა, სადღაც ხარცებობდა გადაწყვეტილებებს მიღები ისინი. დანარჩენი ხალხი იყო, რომელიც ამ მიღებული გადაწყვეტილების აღსრულებაში მონაწილეობდნენ. სხვადასხვა ფორმებით. შესაბამისად, შენ რაღაცები გიკვირს, იმიტომ რომ იმ ძირითად პროცესს ვერ ხედავ, რომელიც კონსტიტუციის მიხედვით საჯარო უნდა იყოს. მაგრამ როგორც ადრე, ახლაც არ არის საჯარო. კი ბატონო, და რადგან საუბრობთ თქვენთან, ბარემ თქვენ გკითხავთ, თქვენგან დავიწყებ ამ პროცესზე საუბარს. აი სალომე ზურაბიშვილის მიერ დაწყებული პროცესი რეალურად რას ემსახურება? რადგან თავიდან იყო რაღაც მოლოდინი, რომ აი შეთანხმების მცდელობას იწყებს სალომე ზურაბიშვილის შეკრიბად საზეიმო მიღებაზე, შემდეგ რაღაც ინდივიდუალური საუბრები დაიწყო. აი დღეს ხედავთ, რომ შესაძლოა სულაც არ იყოს ეს ის ხაზი, რასაც ველით ხოლმე მედიაც და პოლიტიკოსებიც. აი რისი იმედი უნდა გქონდეს? რას ველოდებით? თქვენ რას ველოდებით? მე რას ველოდები? მე ველოდები იმას, რომ მართლა ოპოზიცია, რეალური ოპოზიცია მოღონიერდება იმ დონეზე, რომ ქართულ ოცნებას, ვინც არ უნდა და როგორც არ უნდა მართავდეს მას, მოუწევს რეალურ დათმობებზე წასვლა და ხელისუფლების რეალური დანაწილება. წარმოიდგინე, მათ რო არ ქონდეთ უმრავლესობა ფიზიკურად და მართლა რო აი ნიშათი რო ხალხი შეშინება არ შეეძლოთ და პოლიტიკური სპექტრი აჭრილი იყოს. ქართულ ოცნებას სიტყვაზე კონდეს შეიძლება ყველაზე მაგარი თო პარტიებს შორის მაგალი ხმა, მაგრამ არა საკმარის იმისთვის, რომ ყველაფერი დააკომპლექტოს. ამ პერიოდში ქართულ ოცნება ხო სხვანაირი იქნება და შენ ავტომატურად მიხვდები და გაიგებ, როგორ ხდება გადაწყვეტილების მიღება, იმიტომ რომ დღეს არ ჭირდება ქართულ ოცნებას, რომ შენ მიგახვედროს გადაწყვეტილების მიღება მიშიგნით, როგორ ხდება. არ გეუბნება ამას. შენ შეიძლება მის გამო ეს აკრიტიკო და არჩევნებში მიიღო უფრო მეტი შედეგი, რომ შენთან ურთიერთობა სერიოზულად დაჭირდეს. ამ წუთას არ ჭირდება. სამწუხაროდ ეს პრობლემა პოლიტიკური კულტურის პრობლემაა, როდესაც გიხარია ის მდგომარეობა იმდენად გიხარია, როცა არავინ არ გჭირდება, თან გამომწევადი ქცევი და ღიად იძახი, რომ არ გჭირდება, იმიტომ რომ კაც მარიცი სხვა რა და როგორ დაგჭირდება. შესაბამისად, შენ ასეთი ტიპის თამაშისზე გადასასვლელად უნდა ემზადებოდე. ვინც არ როგორც არ უნდა ხდებოდეს ეს ამბავი, იმიტომ რომ საშიშია რაც უფრო ძემაში. ამ მზადებას ხედავთ ამ პროცესში? არა, ამ პროცესში მე ვერაფერს ვერ ხედავ, იმიტომ რომ ეს რაღაცა ფრაგმენტია, რაღაც კონსტრუქციის, როდესაც მე კონსტრუქციას ჯერ სრულყოფილად ვერ ხედავ. და მილიონი რამე შეიძლება იყოს, შეიძლება იყოს ის, რომ კაცი უკეთეს ადგილას გადაყავთ და თვითონ არაფერი არ ეტყობა და უბედურის. და რავი, შეიძლება ამ მომენტზე ელოდებოდა კაცი და იქა დავიდა. შეიძლება რამე სხვა იყოს. ანუ ჩვენ ფიზიკურად თამაშს ვერ ხედავთ ამ წუთას. და მგონია, რომ სხვანაირად უნდა გავარკვიოთ ეს თამაში და არა ახლა აქედან, როდესაც ამდენ უცნობიანი განტოლება, იქ სწორი პასუხი ვიპოვოთ. მილიონი ლოგიკური ჯაჭვი შეიძლება ავაწყოთ, მაგრამ შეიძლება არც ერთი არ იყოს სწორი და მე კიდე სხვა ლოგიკური ჯაჭვი არსებობდეს. ოპოზიცია თქვენი დაკვირვებით ხედავს თუ არა საკუთარ თავში პრობლემებს ან ეძებს თუ არა ამ პრობლემას?
Ара, опозиция, чем я зрит, арари адекватор формаши, я цутас. Да, и сам, товарищ Тома, сада сушуебс. Да, опозиция, зерот, сасауброт, висе сасауброт. Чем партия из Гарда схвапала за ним, то вот мы тут стилок мы, то вот это гавак, это ан, вот что хочешь, чем мы тут стебида схвамат схвана для чехи до смара. Сугада та проблема со схедау, и мы питавиц камазе пикрида. Схвапши джерджеров, то вот это инициатива, то вот это туарсе был садме, кибат он сек, схвапши чевц тимара. И с нами лишь говорю, что мы шило, раз вак этеп, там, да, уж вот мартла, опозиция, смоги бис. Идея, раз им договариваюсь. Амазе, хо, рагастенет, саубар, да, давит скот. Акамде, его мишаш. Миша мог уагебине, психо, акамде, опозиция, камарджопис, идея. Чего не аргджерам идеи? Маграм, чего не асеве аргджерам, мисиро, идеи из гарда. Раме, шедзлепс, картули, отсюда, зим, залауплеби, шерка, вас рацарсе, бобс. Сан Марти, и мизезия, камас, тавис, шинарси. Залауплеба, ромель, цахла, и тебя, да, мен, схелшия, концентрировали. Висхелши, царун, да, агмочтес. Ари сашиши. Физикура цашишия, мартла. Армуд генерал, эрт, адамьян, ше узлек, улапери. Не бис перед адамьян, сихаши, дажджа, часма, дажджа, асе шемдек, да, асе шемдек. Картул хал, схонда вуд хратро, ай ро, стилов тро, картул снема, се зала уплевац, авартуат, вису адзлеут. Ан рогор шли там зала уплевац. Та чуен им кит хуазе, вису адзлеут, там зала уплевац. Веру пасухеп, тим тро, арави нарар себом, си сети, омоз дат, шейзле бам зала уплевац, мицема. Чуен эс, эрт, партия улет, пиронули, мартуло, визала, уплеви, система, он дал шалот. Та оппозиция, вот сама зикна, вообще так пробули, его решили, вообще вертикаль. Ром Аравина, рассоде, сарихос, ерт, пиронули, мартуло, там, куда наши. Манамде, шечуе улю, учебния, тогда мы анепс. И мы тоже, армуд гилет, им зала, уплеви, тромели, цахла, картуло, с неба, заукс. Беура, тут проди диктатуры, бьяри, чаму калибе буль. Та адам не би хтебия на масру. А есть ру, вигат из хелши, как мочтес? Маск идет у арисы диктатуры, чему он не вообще узлия. Гесмис да. А рундат, а мы звоним из егада цема. Ундат роес да иша лос. Холод нам шел тухашим, холод асе шел вага. Му артуа, карту лоц небас. Зала уплева хелда. Да, райс рошен ца артуа. Та вигат ца, да муаджи де шен твитон. Эгар гамова.